ქონდა ხილვა. ორი ცხედარი წამომეწია. კლავებში ხელი მომკიდეს და თეთრი შენობისკენ წამიყვანეს. დიდი დარბაზის ქვის იატაკი მოფენილი იყო თითი სიგძე მკვდარი გასისხლიანებული ბავშვებით. ჭერზე არსებული ხვრელიდან კვლავ ცვიოდა დახოცილი ბავშვები. უეცრად შემომისმა ხმა. მობრძანდება. დედა ღვთისა მობრძანდება. მობრუნდი და კედელს ავეკარი. ღვთისმშობელი შემოსასვლელ კართან დადგა და მრისხანეს სახით შემომხედა. ამათი გადარჩენისთვის მევედრებით, საკუთარი შვილების სისხლში აქვთ ხელები გასროლი. განრისხებული დედა ღვთისა ვერ წარმომედგინა. მიწა გამსკდომოდა და ჩავარდილი ყავი ის მერჩივნა. ღვთისმშობელი დასქერო და დახოცილ ბავშვებს შემდგომ უხმოდ გაბრუნდა და წავიდა. მამა გაბრიელმა თვალაცრემლიანებულმა შემომხედა და მითხრა: საშნელი განსასწრებელი მოველის ყველას, ვინც აბორცს იკეთებს. აკეთებს და ამის ნებას იძლევა. სანამ დროა უნდა შეინანონ ცოდები და განუწყვეტლი ვინოცო ღვთის წინაშე, რომ ჩვილთმკვლელობის ცოდვა მიეტევოთ.